ნაციონალურ მოძრაობაროლი, რომელშიც ემზადება ეს გუშინ არ დაწყებულა, ფაქტიურად მას შემდეგ რაც სააკაშვილმა პრეზიდენტის თანამდებობა დატოვა და ოპოზიციაში გადავიდა, მის მიერ ეს ნაციონალური მოძრაობა რევანშისთვის ემზადება ახლა. თვითონ სააკაშვილის, ასე ვთქვათ, არაჟანში, განობაჟებელ არაჟანთან ერთად ჩამოსვლა, მაგის მიზანი იყო, რომ საქართველოში რევოლუციური გადატრიალება მომხდარიყო, მაგრამ ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში ივაშკაცადა, არ გამოვიდა ეს ჩანაფიქრი, მაგრამ ეხლა როდესაც უკვე საქართველოს უკრაინასთან მიმართებაში ომში ჩართვას ავალდებულებს და ხელისუფლებამ, ასე ვთქვათ, მკაცრი პოზიცია დაიკავა ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები და მისი სპეცსამსახურები ყველანაირად ეცდებიან, რომ მოხდეს ხელისუფლების შეცვლა, მათთვის სასურველი ნაციონალური მოძრაობის მოყვანა. Ну, ახლა ჩვენ თუ შევხედავთ ამ აირაის შედეგებს, აქ ერთ რამეში მინდა დავეთანხმო, რომ 99% ნამდვილად წინააღმდეგია ამ ევროკავშირში შესვლისა და თანახმა არის რუსეთთან ურთიერთობის დალაგებისა. დანარჩენი ის რეიტინგებშიც, ახლა ბატონმა ნიკოლოზმა ისაუბრა იმ პრობლემებზე, რაც ქვეყანაში არსებობს და ეს პრობლემები უფრო ნაკლებად ნაციონალურ მოძრაობას ეხება და უფრო მეტად ეს ხელისუფლებას ეხება ქართული ოცნების სახით. მე არაერთხელ გამიცხადებ და კიდევ ვამბობ, ხელისუფლება ცოტა განზე დგას თავისი მოსახლეობისგან და ეს ერთგვარად აისახება მის, ასე ვთქვათ, რეიტინგებზე. ამიტომ კიდევ ერთხელ მიმართავ ხელისუფლებას, რომ შემობრუნდეს ხალხისკენ, რომ ეს რევოლუციური გადატრიალება წარმატებით განხორციელდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ხალხი იქნება ნეიტრალური. ჩვენ ამის მაგალითები ბევრჯერ ჰქონია, ამიტომ რო არ დარჩეს მოედანი ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტის და კანცელარიის წინ, იქ ხალხის მასება უნდა ჩაანაცვლოს, მაგრამ ხალხის მასები, რომელებიც მასიურად გარბიან ქვეყნიდან, არ ამგონია ამ შემთხვევაში ცოტა თავი შეიწუხოს და ამ აქციებში მიიღოს მონაწილეობა. ხელისუფლების წყარო ბევრჯერ მითქვა და ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციის კონსტიტუციის მეხუთედ მუხლის დაცვის ლიგაც არის იმ პოსტულატის თანმიმდევრული დამცველი, რაც ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ხალხს უნდა ხარდაჭერა უნდა ხალხს ხელისუფლებისაგან, რომ ხალხმა მერე ხელისუფლებას დაუჭიროს მხარი. ბატონო, აი ხა ამ